ქალაქ გორისა და გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოებიდან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე კენჭი 14-მა მოქმედმა დეპუტატმა იყარა. აქედან ადგილობრივ წარმომადგენლობით ორგანოში კი მხოლოდ 5 მოხვდა. ვინ არიან ადამიანები, რომლებიც ახალი მოწვევის საკრებულოშიც გააგრძელებენ მუშაობას? რა გეგმები აქვთ მათ, ვინც ახალ შემადგენლობას ვერ შეუერთდება და როგორია იმ წევრების სამომავლო გეგმები, ვინც მუშაობას ძველი მოწვევის საკრებულოსთან ერთად ამთავრებს? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მე უკვე პიროვნულად თითქმის ყველა საკრებულო მოწვევის კაცს ვიცნობ. ალბათ არ გაგვიჭირდება მუშაობა. დავით რაზმაძე მოქმედი წევრებიდან ერთ-ერთია, ვინც ახალი მოწვევის საკრებულოში მუშაობას გააგრძელებს. დეპუტატმა სტრუქტურის მუშაობის ძირითადი პრინციპები კარგად იცის და კიდევ ერთი ვადით აღებულ პასუხისმგებლობასაც აცნობიერებს. როგორც ამბობს, ახალ შემადგენლობას უკვე იცნობს და მათთან პირველ სამუშაო შეხვედრას ელოდება. მართველი გუნდის ერთ-ერთმა ფავორიტმა ჯერ არ იცის გახდება თუ არა ადგილობრივი წარმომადგენლობითი ორგანოს ხელმძღვანელი. როგორც ამბობს, ეს 40 კაციანმა შემადგენლობა ლობამ ფარული კენჭის ხრით პირველივე სხდომაზე უნდა გადაწყვიტოს. მათ აქვთ გათვითცნობიერებული რა არის ხალხის განარჩეული საკრებულო, რა აქვს მისი ფუნქციები და ალბათ როცა შევიკრიბებით, ყოველას თავისი ფუნქცია მიეცემა და მუნიციპალიტეტის ასე რომ თქვენ სამსახურში ჩადგება თითოეული საკრებულოს წევრი. თქვენ უხელმძღვანელებთ საკრებულოს? ეს არავინ არ იცის ჯერ, როცა შეიკრიბება საკრებულო, მაშინ გადაწყდება საკრებულოს თავმჯდომარის საკითხი. ახალი მოწვევის საკრებულოში მოსახვედრად იბრძოდნენ ნაციონალური მოძრაობიდან მინდია გოდერძიშვილი, შენების მოძრაობიდან კი პაპუნა კობერიძე. სურილის მიუხედავად მათ ამომრჩევლის სათანადო მხარდაჭერა ვერ მოიპოვეს და 40 კაციანი შემადგენლობის მიღმა დარჩნენ. ძალთა განანაწილება ვერ მოხდა ისე როგორც უნდა მოხდარიყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჯანსაღი ოპოზიცია საჭირო კი არის იქ. თქვათ იგივე სხვადასხვა სპექტრის შესრულება, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ჩვენც უნდა ყოფილიყავით მცირე 2-3 კაცი წარმოადგენილი. არ არის ტრაგედია, მე მოხდი თუ არ მოხდი. მთავარია რომ ვინც მოხდნენ, მე მინდა რომ ყველა წარმატებები უსურო და მინდა რომ ყველა თავის ქალაქისთვის გაიღოს ერთი აგური დადოს, მოდი ძალიან ისე ვთქვათ მარტივად. ერთადერთი რაზეც მართლა მწყდება გული, ეს არის უკმად დახარჯული წლები ჩემი საკრებულოში ყოფნისა. გაცილებით ბევრი შედეგის მიღწევა შეიძლებოდა და კარგი შედეგისა, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ყველა მას ვერ მოახერხეთ. ხოლო რაც შეეხება თვითონ არჩევნებს და ახალი საკრებულოს ჩამოყალიბებას, მე ღრმად მწამს, რომ საქართველოში არჩევნების პრინციპი საფუძველშივე დარღვეულია და ადგილობრივ წარმომადგენლობით ორგანოში მოსახვედრად რაიონის საკრებულოს მოქმედი დეპუტატებიც იბრძოდნენ. საკრებულოს ოპოზიცია აცხადებს, რომ 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ძალაუფლებამ გაიმარჯვა. ვიცი კენჭი ყრი, ყველა დარწმუნებული თუ დარწმუნებულია და ხალხი შეიძლება აზრია და ეხლა მან ორი რაც ვთქვათ იყო რა ერთ-ერთი გაკეთებული ხარ იმაზე ფულმა და ძალაუფლება და დამარცხა თვითმმართველობა და თავისუფლება. ეს არის ზუსტი ფორმულა რაც მოხდა და ეხლა დანარჩენი ერთმა ყველას ხელი მოუმართოს და არათუ დავრჩებით ჩვენ გავიშლებით გავძლიერდებით და თავისთავად რა გული ერთიანია და გული გარჩება. ახალ შემადგენლობაში ვერ მოხვდა გორის საკრებულოს მოქმედი წევრების დიდი ნაწილი. მათ უმრავლესობას არჩევნებზე კენჭი აღარ უყრია. ჯერ ისევ მოქმედი დეპუტატების სამომავლო გეგმებზე საუბრისგან ამ ეტაპზე თავს იკავებენ. ჩემი ქალაქისთვის რაც შესაძლებლობა და ამ ქვეყნისთვის ყველანაირ შესაძლებლობას ხომ არ ამე გავაკეთო და პოლიტიკა არ არის აუცილებელი ამასთან დაკავშირებით. იქნება საშუალება დავრჩები, არ იქნება არც ეგ არ არის პრობლემა. სურვილი თუ გაქვთ რომ ქალაქის ხელმძღვანელ პირებს შორის ისე ვიყოს თქვენი არ ვიცი, წინასწარ ვერ გავაკეთებ ვერენერ კომენტარს. გორის საკრებულოს ბოლოს ხდომა 3 ნოემბერსაა ჩანიშნული. ამის შემდეგ ძველ მოწვევას უკვე ახალი შემადგენლობა ჩაანაცვლებს.